აშენდა ახალი 1700 მეტრის სიგრძის გვირაბი, რომელსაც გარდა სატრანსპორტო დანიშნულებისა გააჩნია ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ფუნქცია. ეს არის დაგვიცვას სტიქიისგან. სტიქიისგან, რომელიც ძვინვარებდა, რომელმაც ბევრი სიცოცხლე შეიწირა, მაგრამ დღეს ამ გვირაბის გახსნის შემდეგ მსგავსი სტიქიური მოვლენებისგან ჩვენი თითოეული მოქალაქე, ჩვენი ქვეყნის ყველა სტუმარი იქნება დაცული. გვირაბის მშენებლობისას გათვალისწინებული იყო ყველა საერთაშორისო სტანდარტი, როგორც მის საპროექტო, ასევე სამშენებლო პროცესში, და დღეს შეიძლება ითქვას, რომ გაგვაჩნია თანამედროვე სტანდარტების, თანამედროვე უსაფრთხოების სტანდარტების გვირაბი, რომელიც აღჭურვილია ყველა შესაბამისი სისტემით და დისტანციურად ხდება ამ სისტემების მართვა, შესაბამისი ხანძრის დეტექტორები, შესაბამისი მეთვალყურეობის დეტექტორები, საევაკუაციო გასასვლელები, რაც არის უმნიშვნელოვანესი მოწყობილია, ასევე საევაკუაციო გვირაბი, რომელიც თან ახლავს ცენტრალურ გვირაბს, ყველა ეს ინფრასტრუქტურული მოთხოვნა არის გათვალისწინებული და დღეს გომარეობით აბსოლუტურად ყველა მოთხოვნას პასუხობს, რაც საერთაშორისო სტანდარტით არის განსაზღვრული.